დღეს ამის პირველ ვიდეოს ვიღებთ. გამარჯობა თქვი. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ გვიხარია? ჩხილები გაიკეთა? მე ჯერ არ ვიკეთებ შილაკს. აი, მოდი აქ დავდოთ, აქ დავდოთ შილაკ, აქ დავდოთ, მოდი აქ დავდოთ. კაი. დღეს მოგიყვებით რაღაცეებზე და აი დღეს გეტყვით ჩვენ რაღაცა ამბავს. ანუ მე და ეს ჩვენ დავდივართ ბალეტზე ერთად. ბალეტზე დავდივართ რა ერთად და ეს ყავს ერთი მასწავლებელი, რომელსაც ანუ შექმნა ეს მთლიანი ბალეტი. ბალეტი რა და სულ არის ერთი 7 ან 5 ფილიალი და ანუ სულ ყველა ფილიალი ცეკვავს დონ კიხოტს. ეგ ცეკვაა რა ერთი და ყველა ცეკვავს ამ ჯგუფს რა და ანუ ცეკვავენ და პირველი ფილიალი გამოუშვა კონცერტზე. და მერე სხვა ფილიალი საერთოდ არ გამოუშვა და მე ანუ გვეწყდა, იმიტომ რომ აი ის ყველაზე პირველი ჩვენ ვისწავლეთ ეს ყველაფერი. ხო და ანუ ჯერ ჩვენ ვისწავლეთ. მერე ვიდეო ჯერ ანუ ჩვენ რო ცეკვავდით, მერე ვიდეო გადაგვეღოთ, მერე სხვებს გაუდგათ, ანუ სხვებსაც, სხვა ფილიალებსაც ცეკვა. ამიტომაც წესით ჩვენ უნდა გამოსულიყავით პირველი, იმიტომ რომ პირველი ჩვენ პირველი ჩვენ და ეხა იძახის, რომ აღარავის აღარ გამოვიყვანო. შეიძლება აღარავინი აღარ ხო და ამ დროს ის ჯგუფი გამოინყენეს რატომღაც. და როცა ყველაზე ბოლოს ისწავლეს ეგ ცეკვა. ხო. მალობელები არ ვართ მაგისთვის. მაგრამ ერთი გოგო მაინც არა უშვა და ჩემ აქაუნტზე ეს ამისი დაგემოვნების ვიდეო დევს მან და ხო. ხო. ჩემ აქაუნტს ქვია ანანო. ჩემი აქაუნტს და სულ არ ვიაწერე, ხო? აი ესეთია ჩემი აქაუნთი, როცა შეხვალთ. ჩემ აქაუნტს თუ ნახავთ ვიდეოს, მაშინ მიხვდებით რა მაწერია. ხო, როგორ უნდა ისე? ხარხნა ჩხილები დავიწებე და მოვწრა რამდენიმე. ასევე რამდენიმე ვიდეო გვექნება. და ხო. და ხო, და ეს იყო ჩვენი ვიდეო. ანუ და კიდე ერთ ბავშვს შეგვიძლიათ რომ მოგვიყვანოთ. ეს ერთი ბავშვია, რომელსაც ბალეტზე არის რა და ოღონდ მაგის სახელს არ ვიტყვით, იმიტომ რომ შეიძლება, რა ვიცი, შეიძლება ნახოს ეს ვიდეო რა და მაგიტო და შეიძლება მერე იბღავოს თავის დედასთან. რომელიც ბღავის ისედაც და არ გვინდა რომ ანუ ჯობია რომ მაგ ბავშვთან არ მეგობრობთ რა. და აი ანუ შეგიძლიათ ერთ წამში მოგატყუოთ რა. ანუ თუ ეტყვი რამე სიკრეტს, ეგრევე გაგიბღავს. ეს და ის გოგო იყვნენ საუკეთესო მეგობრები რა. და ისე მიღალატა, რომ ანუ ამოუცხა თავის სიკრეტი და მერე ყველასთან გაამხილა. თან მასწავლებელსთან რა. და ანუ არავის არ უნდა ცოდნოდა ვინ იყო. ანუ ესენი წავიდნენ ბაკურიანში. ზბორებზე. ზბორებზე. მარტო ოღონდ. ერთხელ მარტო წავედით და ეხლა პირველად წავედით მშობლებთან. ანუ მშობლებთანაც მივდივარ და მარტოც. ხო და შეიძლება ეხლაც იყოს ეგ რაღაც ზბორები და მეც წამოვიდე. შეიძლება არ იყოს მასწავლებლიც. ხო, შეიძლება არ იყოს, შეიძლება იყოს რა. ხო და ეს ერთი გოგო, რომელიც ყველაფერზე ამბობს ანუ ყველას უფრავს, არაფერზე არ დაუჯეროთ რა, მოკლედ. არ უნდა დაუჯეროთ რა არავის რა. უკვე iPhone ესა წარმოიდგინეთ მე რომ მინდა ტიკტოკერი გამოვიდე და ვიღაცა რომ გეუბნება რომ არ უნდა გამოვიდე. და ეხლა გეტყვით ერთ-ერთ ისტორიას. ბალეტზე ერთ დღეს მე მივიგონე რომ უნდა გვეთამაშა Secret Santa. და ეს მიკროფონი გამოვიწერე Amazon-იდან, Amazon-იდან და ესეცა, ანუ ესე პენცელი, ხო, პენცელიც და აქაა მიკროფონი. მიკროფონი? ხო. ესე, ანუ ისე ლაპარაკობ რა. ალო, ალო. ანუ და რა? რა? კი. სიკრეტ სანტას თამაშობდით და მე ამომივიდა ის გოგო. ადრე ძალიან კარგად ვიცნობდი, აი ისე კარგად ვიცნობდი, რომ არ ვიცი და ეს ბავშვი მიწიოს. ოკეი. და ვუყიდე რაღაცა საყვარლობები. და ამ დროს ის რო იძახეს, რომ საშინელებები და დედამისმა უკვე იცის, რომ მე ვიყავ თავში ცოტა. და რა ჩემს ეუბნება ესეთი რაღაცა რატო უყიდეო? ანუ ალერგია ქონდა და მე რა ვიცი ალერგია თუ აქვს. არც კი შეუჭამია და ჩემი ბრალი ეგ არაა. ანუ მარწყუზე აქვს ალერგია და ჩემი ბრალი ეგ არაფრით არაა. და ეგა რა, ანუ და აღარ ვართ მეგობრები, მაგრამ უნდა ვიმეგობრო. ეხლა შენ მოვყვები იმ გოგოზე ისტორია. იმ გოგოზე, ხო. ანუ ერთხელ, რა ქვია, ვიყავით გურიაში ზბორებზე. ზბორებზე ვიყავით რა და ამან წამოიძახა, რომ რა ქვია, ანუ იმ გოგოს უყვარს კვატები. და ამან წამოიძახა, კვატები არ მიყვარსო. კვატები არ მიყვარსო რა. და მერე კვატები რო არ მიყვარსო, მე ვთქვა, ანუ რაღაცა უთხრა რა და რა და მაგის სახლში ავდიოდით რა, კაროჩე. ხო და მოხვდა რა და რა ვიცი რა. რაღაცნაირი ბავშვია რა. მართლა აი მე აი ძალიან მეწყინა გეფიცებით, აი ჩილმა დამღალა. და ძალიან ბევრი ვიდეო. მალე ჩვენ გექნება ჩვენი ორის აქაუნთი წყვილებად, როგორც სხვებს. შაუტაუთებს გავუკეთებდით შარიქაძეს, ქალბატონო, შენ ვის? ვის? ვინ ეკლასოს ან ვინმეს შაუტაუთს? რა ვიცი, ვის გავუკეთებდი? მე ვისაც წამოვიდე სიკრეტ სანტაში და მე მგონია რომ არის ეს გვარს და სახელს ვიტყვი. ნუცა მოცელიძე. ჩემი სიკრეტ სანტა ვინც მგონი არის სანდრო ტატყანაშვილი. ტატყანას ვეძახით. სანდრო ტატყანას ვეძახით, თორე ისე ქვია სანდრო ტატანაშვილი. ტატანაშვილი, ანუ მე რა ვიცი უკვე რა ვთქვა, მაგრამ ნიკა ღუნიშვილი თუ ნახავს ამ ვიდეოს, იმიტომ რომ მე ვარ მაგის სანტა. და იმედია იცის რომ უკვე მე ვარ მაგის სანტა. So განხილვა უკვე გვექნება ორშაბათს. ხო, ორშაბათს ხვალ გვექნება უფრო სწორად განხილვა და მიხარია და ერთი სულება გვინდა ჩემი სანტა მგონია. და უკვე გავიგებთ. შეიძლება იქ იყოს. კიდევ ვეტყვი shout-outs ნინი შარიქაძე, ჩემო საუკეთესო მეგობარი, ყველას და გავუკეთებთ ისა კიდევ ერთი ვინ გავუკეთო და გავუკეთებ shout-outs ჩემ დას. მე კიდე shout-outs გავუკეთებ ჩემ რა გინდა? გადი, გადი! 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 მე კიდე shout-outs გავუკეთებ. გამარჯობა. მე shout-outs გავუკეთებ ჩემ ორ მეგობარს კლასელს. საუკეთესო მეგობარს და ეს არის ალექსანდრე ბოქვაძე და ნიტა შუბალაძე. კარგად მეგობრებო, ესა დაიმახსოვრეთ რომ ესაა ამის პირველი ვიდეო, მე უკვე დავდე ჩემი ორი ვიდეო და კარგად მეგობრებო, ჩვენ გვინდა რომ იუთუბერები და ტიკტოკერები და დიზაინერები გამოვიდეთ. კარგად!.